დილანში დავის და ყველა ჩემო ძვირფასებო. ძალიან მინდოდა დღესო ლამაზი ყოფილიყავ, რა ვიცი რატო. ეს მაცვია ლამაზმა ულამაზესმა გოგომ ამერიკიდან რომ გამომიგზავნა. მაშინ უკვე ერთი პერიოდი იყო როგორც ჩავიცმევი და ნახეთ რა ლამაზია პროსტა. უბრალოდ ნახეთ რა ლამაზია. თმასე. მე უკეთეთო, აი ხო არის ხოლმე, მე განწყობის ადამიანი ვარ. არის ხოლმე ეგეთი მომენტი, რომ ვაფშე არაფერი არ გინდა რა, მოდი. მე დიდაშკატა, დიდაშკატა ვიზური. წეღან იმას რომ ვისვავდი ფანქარს აქ მომეალერს, არა და ბიჭი კატა და ნაკლებად უყარს ალერს. ოიოიოი, დიდაშკატა ვიზური. ახა მოგლეჯილი ქონდა სუბეწვი ხა მოვიდა. ეთყობა იჩხუბა ხა. კატოშურა, საქმის გარჩევები ქონდა კატოშურა. ნივე. დიდაშო. ხო არის ხოლმე მომენტები, როცა არაფერი არ გინდა, ანუ განწყობა არ გაქარცლა, მაგრამ ჩაცმა არ გინდა, არც მაკიაჟი და ვარცხნილობა არაფერი არ გინდა და ესე ჩემთვის ეს ყოველთვის არის დაკავშირებული ჩემ თავთან, ანუ კარგად რომ ვარ, ყველაფერი მინდა, ყველაფერი მიხარია. ხო და დღეს მინდოდა ძალიან რომ ეს რამე მინდოდა რომ ეს ჩამეცა ლამაზი და გუშინ დავალაგე გარდერობი, იმდენი რაღაცები გადავალაგე, რასაც არ ვიცმევ, რაც არ ვარგა უკვე, რაც ვარგა, მაგრამ მე არ ვიცმევ და ვიმეს უნდა მივცე, ვისაც ჭირდება, ეგენი ფეხსაც მელები, უამრავი რაღაცები, ხო. ხო და ეხა დღეს მაქვს მომენტი, რომ აი გინდა და რო გიხარია და ეს ყველაფერი და საყურად შევუხამე ამას. ორ საყურად შორის ვაკეთებდი არჩევანს რგოლებს და ამას, ანუ ვერცხლის რგოლები არ მაქვს, ოქროს რგოლები მაქვს, თუმცა ოქროს ისე ხშირად არ ვხმარობ როგორც ვერცხლს. ამიტომ ვერცხლის რგოლები უნდა ვიყიდო. იცით როგორ ვერცხლის რგოლები მინდა? აი ასოცირდება მარიამს ეკეთა იმ დღეს მარიამ ბლანკს ვიდეოში სულ უკეთია ხოლმე და ალბათ დაკვირდებით ამ ერთ ყურზე უკეთია. ვერცხლის განსხვავებულია ორნამენტია ძალიან ლამაზი საყურე და ესე იგი იცით რომ ვუთხარიეთ რომ იციასთან წარმომიდგენი ამეთქი, ესე იგი ჯადოქარი ხალი მეთქი რომ ზის და ზელიებს რო აკეთებს, მაგრამ ჯადოქარი ცუდი გაგებით კი არა, ჩემთვის ჯადოქარი გიჟი და ეგეთი ყოველთვის დადებითი გაგებით არის, ანუ კარგი დიდებული მაგია ასე ვთქვა და აი რო ზის მეთქი და ურევს და ზელიებს აკეთებს და ესეც ქალს რომ უნდა ეკეთოს მეთქი რა და მეც მაქალების კატეგორიას მივაკუთვნებ ჩემ თავს და ამიტომ მინდა რომ ეგეთი ჯადოქრული საყურეები ვიყიდო ვერცხლის, იმიტომ ვერცხლის აი ასეთ ყველაზე ხშირად ვატარებ მე. ეხა წავისვი ყავისფერი ფანქარი, ეს მე მგონი Avon-ის არის. მე მგონი Avon-ის. ა Oriflame-ის აბოდიში. აქედან არის ყავისფერი. აქედან არის მწვანე. მინდოდა, ანუ ჩემი თვალებისთვის, ანუ მე მაქვს მუქი ყავისფერი, თითქმის შავი. შავს ეძახიან, მაგრამ ანუ მუქი ყავისფერია ჩემი თვალები. ხო და მინდოდა მწვანე და ყავისფერი, ეს მგონია ძალიან მომიხდება. და ვიყიდე. ხათაშორის ეს ყავისფერი კარგად ხატავს. მწვანე სიმართლე გითხრათ, ისეთი კაი არ არის. თუმცა ცუდიც არა. ანუ დიდად არ გამომიყენებია და დიდი ხნის მიგდებულ იმაში ვიპოვე პარკში. ხო და ამოვიღე და აქ გადმოვდე, იმიტომ რომ ვაპირებ რომ ეხლა გამოვიყენო ხოლმე. მოკლედ, ჩემო ძირფასებო, რა მინდა გითხრათ გუში? ესე იგი, რო ვნახე, პირველი ემოცია არის ხოლმე, პირველი ემოცია, ეხლა რო ვცად რო გავიმეო, არ გამომია. მაგრამ რო ვნახე, რო 5000 გავდით პატარა ახსე. ყველაფერს გეფიცებით, მუცლის ცეკვას ხო ყვიროდი, ტელეფონი ხელში მეჭირა, ცალ ხელში ევა მეჭირა, ცალ ხელში ტელეფონი, მუცლის ცეკვას ცეკვა.
აი ერთხელ გითხეს რომ შენ ოჯახსო გიჟებისას რატო ეძახიო და ხალხი აღიქვას გიჟს რაღაც უარყოფითა და მე აღიქვა როგორც იცით არასტანდარტულ თავის თავად რა ანუ ადამიანები ამ დროს გეძახიან გიჟს და ნორმალს უცა მათ არ გავხარ და სინამდვილეში ერთმანეთს არავინ არ გავს უბრალოდ ხალხი ცდილობს რომ სხვას დაემსგავსოს რადგან მას ამ არ გარიყოს და როცა შენ ხარ შენი თავი ხო უკვე ხარ გიჟი ვიღაცეებისთვის და აი ამ გაგებით მომხომე გიჟი გადარეული ჯადოქარი ან ჯადოქარი შეგიძლია დიდი რაღაცების დატრიალება ჯადოსნურის აი ეს ამ გაგებით. ვიცი რომ ბევრი უარყოფითი გაგებით ხმარობს ამ სიტყვას, მაგრამ ამ ჩემთვისაც დადებითია ძალიან და ასე მოსვლის და ყავს ვასრულებდი ძალიან მიხარ და უღრმესი მადლობა ჩემო ძვირფასებო. ესე იგი 5 თვე გავიდა. მე მგონი იანვარში გავაკეთე, ან დეკემბრის ბოლოს, ან იანვარში გავაკეთე. არ მახსოვს, მგონი იანვარი იყო. ეს არხი და 5000 ბართ უკვე ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა თქვენამისთვის ჩემო ძვირფასებო. ძალიან მიყვარხართ, ჩემი ნაწილი ხართ, ჩემი ცხოვრების ნაწილი ხართ. ერთი წუთი არ მინანია, რომ გავყავი არხი, მიუხედავად იმისა, რომ არხი რომ გავყავი დიდ არხს ისე დაერხა, რომ მეტი არ შეიძლებოდა. როგორც ნახვის რაოდენობით, ასევე ყურების დროთი, ასევე როცა ყოფ არხზე კონტენტს ვცვლი YouTube-იც ქვემოთ ჩაყავხარ რეიტინგში, როცა ძალიან ზემოთ ვიყავი, რადგან ხშირადებ ვიდეოებს და მოაკლდა ვიდეოები, მოაკლდა ყურების დრო, მომაკლდა ძალიან შემოსავალი. თუმცა მიმაჩნია რომ ძალიან სწორი გავაკეთე რომ გავყავი, იმიტომ რომ აქ ეს არის სრულიად განსხვავებული კონტენტი, ანუ აქ არიან ხართ ადამიანები, ჩემი სულის ნაწილები, ისინი ვისაც მე ჩემ ცხოვრებას გიზიარებ, დიახ არიან ადამიანები ვისაც მე არ ვუყვარვარ, ვისაც ვინც ყოველთვის ცუც მიწერს, მაგრამ ანუ იცით როგორ გიწერს, რომ ცდილობს რომ გული გაატკინოს, აი ამჩნევ რომ ცდილობს რომ ყველაზე მე ხო არ ვმალავარ რა ჩემსას არაფერს და ადამიანები ხედავენ მე როგორი ვარ, ჩემს სიძლიერეს, ჩემს სისუსტეს ყველგან სადრამაკ ხედავენ, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ საყვარელ ადამიანთან ოჯახში, საყვარელ ხალხთან ხო შენი თავი უნდა იყო, ნამდვილი უნდა იყო იმისთვის რომ თქვენ შორის ურთიერთობა დამყარდეს და მე ამას ვაკეთებ ჩემს აუდიტორიასთან, მიუხედავად იმისა 33000 არის იქით არხზე, 5000 არის ამ არხზე თუ ერთი კაცია, მე ვცდილობ რომ მიუხედავად იმისა რომ ადამიანს გეშინია იმაზე ფიქრის, რომ აი ხა მე ვაჩვენებ რა არის ჩემი სისუსტე და აი აქ დამარწავენ და მე ძალიან მეტკინება, მიუხედავად მაგისა მე ვიცი რომ მაგის გარეშე ურთიერთობა არ დგება. ერთხელ წავიკითხე ადრე თუ გინდათ რომ ურთიერთობა გქონდეთ, ანუ იგულისხმოდა ქალის და კაცის ურთიერთობა სიყვარული, ანუ იქ ამბობდნენ რომ მიუხედავად იმისა რამდენჯერ გიღალატეს, მიუხედავად იმისა რამდენჯერ დაგამსხვრიას, რამდენჯერ მოგიწია ნაწილებად აწყობა, მიუხედავად ამისა როცა ახალში შედიხარ უნდა ენდო ისე რომ აი რომ ვარდები და რომ იცოდე რომ ანუ უბრალოდ არ იცი და გიჭერს თუ არა, მაგრამ მაინც უნდა გადავარდე. შეიძლება ისევ დაიმსხვრე, მაგრამ სხვა გზა არ არსებობს. აი ეს არის ჩემთვის აღმატებული უფრო, როცა ამას ერთ ადამიანთან აკეთებ, ეს სხვა არის. მაგრამ როცა ამას აკეთებ თუნდაც 5000, თუნდაც 100 ადამიანთან, ეს უკვე სხვა სფეროა ხალხო და მე არ ვმალავ ჩემს სისუსტეებს, იცით რატო? იმიტომ რომ უმეტესობა ბლოგერების აჩვენებს იდეალურ ცხოვრებას და მე ადამიანს აქ დეპრესია, რომ მე რატომ აქ ესეთი ყველაფერი საშინლად, როცა ვიღაცას ესე იდეალურად აქვს ხო ყველაფერი, მაგრამ მე ვაჩვენებ ყველაფერს, იდეალურსაც, არაიდეალურსაც, ყველაფერს, რომ ადამიანმა დაინახოს, რომ სხვასაც აქვს ცელულიტი, სხვასაც აქვს მატერიალური პრობლემები, სხვასაც აქვს პრობლემები ოჯახში, საკუთარ თავთან, სულიერებაში და რომ ყველაფრის გამოსწორება შეიძლება თუ ადამიანი მოინდოს, ისიც შეიძლება რომ დეპრესიას ჩაუწვა. მე არც ჩემ დეპრესიას არ მალავ, არც ჩემ ცუდად ყოფნას არ, მე არაფერს არ მალავ. რა თქმა უნდა, არის რაღაცა, რაც ძალიან შენია და საყვარელ ადამიანსაც შეიძლება არ გაუზიარო. არის ეგეთი რაღაცები, მაგრამ დიდ წილად მე ვარ ძალიან გახსნილი და არიან ადამიანები, რომლებიც ბოლომდე ყველა მომენტს უყურებენ ჩემს ვიდეოებს, მადლობა მათ ამისთვის, და ეძებენ რა არის ყველაზე მტკივნეული, რომ იქ დამარწავ. და თქვენ წარმოიდგინეთ, მე მომიტანა YouTube-მა, ეს ძალიან დიდი რაღაცა და სხვათა შორის TikTok-მაც.
ესე იგი, როცა ადამიანები ძალიან ბინძურად მექცეოდნენ, ძალიან ბინძურად მელაპარაკებოდნენ, მე მინდოდა ძალიან დიდი, მე ვარ ძალიან ფეთქებადი ადამიანი და ამასთანავე ძალიან ძლიერი ადამიანი და მინდოდა ძალიან სასტიკი პასუხი გამეცა. და ვაკეთებდი კიდევაც რაღაც დრო ამას და მე რო ვუყურებდი ჩემ თავს, რო ვკითხულობდი ჩემს კომენტარებს, მე თვითონ არ მომძონდა ჩემი თავი და რაღაც მომენტში გავაცნობიერე, რომ ეს ადამიანები, ვისაც აქვთ სურვილი, რომ შენ გატკინონ, სინამდვილეში თვითონ არიან ღრმად უბედური ადამიანები, სინამდვილეში თვითონ ტკივაც ძალიან გულში და სინამდვილეში შენ წარმოიდგინე, ანუ ხო არიან ისინი, ვინც ერთ შეადათ შეგასხავს ტალახს და წავა ხო, მაგათ არა, მაგრამ ვინც სისტემატიურად მოდის და გლანძღავს, იმათ დიდ ნაწილსაც უყარხარ. თავისებური სიყვარული არ შეუძლია იმ ადამიანს ჯანმრთელი სიყვარული, იმიტომ რომ შიგნით ბევრი რამე აქვს მოსაგვარებელი, მაგრამ როგორც შეუძლია ისეთიც უყარხარ და მისი სიყვარული ასეთია. მე ვიცი რომ თქვენ ძირფასო ჰეითერებო, რომელიც ყოველდღე მიყურებ, რომელიც ამჩნევთ ყველა მტვერს, ყველა ლაქას, ჩემს იატაკზე, ჩემს გარეგნობაზე, ჩემს ტკივილს, ჩემს თუნდაც ურთიერთობაში, თუნდაც რა ვიცი, აი თან არიან ადამიანები, რომელსაც ერთი კაი რაღაცა არ დაუწერია და ყოველთვის ის ადამიანი რო გიწერს და ისე და უკვე რა გეცინება, ხო? ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩემთან ხარ. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიუხედავად იმისა, როგორ შეგიძლიათ, მაინც გიყვარვართ. და ასევე, რა ვიცი, ზღვა მადლობა იმათ, ვინც ჩემი ანები ხართ, ვისაც ჩემი სული გეზმით შეიძლება ადამიანი არ დაგეთანხმოს. მეც აი მე მგონი არც კი არსებობს ადამიანი ამ ქვეყნაში, ვისაც შეიძლება ყველაფერში დაეხმა, დაეთანხმო, გინადე დაიღოს, გინდა შენი ტყუპის ცალი იყოს. უბრალოდ არ არსებობს ეგეთი ადამიანი, მაგრამ ანუ როცა ადამიანი ხედავს და ესმის შენი, ხო? ანუ შეიძლება არ გეთანხმება, მაგრამ ესმის შენ. მე მყავს ძალიან ბევრი დიდებული ადამიანი, რომელიც მიყურებს. მე მაბედნიერებთ თქვენ, თქვენ ხართ ჩემი ენერგიის წყარო, ჩემი ბედნიერება, ჩემი სიხარული. ისინიც, ვინც ნეგატივს მასხავს, ისინიც, ვისაც ვუყვარ, რა თქმა უნდა, დიდ წილად, ძალიან დიდ წილად, ჩემი მზეები ისინი არიან, ვისაც მე ძალიან ვუყვარ და ანუ მათ ეს სიყვარული ისეთ სიტყვებს მეუბნებიან, რომ ამას ადამიანი ვერ მოიგონებ, ამას ადამიანი ტყუილად ვერ იტყვენ, თუ რაღაცა ღრმა არ იგრძენი, თუ ადამიანი არ დაინახე, მას უბრალოდ ვერ იტყვი და ძალიან დიდი მადლობა, ძალიან სათითაოდ არ ჩამოთვლე, იმიტომ რომ შეიძლება გამომჩეს ვინმე, დიდი მადლობა იმას, ვისაც ჩემი ესმის, დიდი მადლობა იმას, ვინც ვიდეოდან ვიდეოში კომენტარს მისწერს, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მე ვერ ვნახო იმ მომენტში, შეიძლება ვერც დავგულო, შეიძლება ვერც ვუპასუხო, მაგრამ ადამიანი მეკონტაქტება, ჩემთან არის ხაზზე, ასე ვთქვათ, ხო? ძალიან დიდი მადლობა, უზომოდ მიყვარხართ. ისინი ვისაც ესმის ჩემი, მე გული მიტბება ხოლმე, როცა ვიღაცა მაგალითად არის ძალიან ბევრი ბავშვია, რომელიც ძალიან ბევრ სიბინძურეს წერს და მე ამაზე გული მტკივა, მაგრამ მე მესმის მათი, მესმის, იმიტომ რომ ბავშვების ძალიან დიდი პროცენტი ხალხო მიტოვებულია, საჭმელი აქვთ, სასმელი აქვთ, თავშესაფარი აქვთ, მაგრამ სულიერი საზრდო ბავშვებს არ აქვთ. მე გარდატეხის ასაკში არ არის, ამ ხელა ინფორმაცია მოდის სოციალურ ქსელებიდან, არ იციან, საწაიღონ თავისი ემოციები, არავინ არ ასწავლის როგორ უნდა გაუმკლავნენ თავის ემოციებს, რასაკეთებენ, მე ვცდილობენ რომ განიტვირთონ, ხო, გადაასხან სხვა ასეს და აი მოდიან და გასხავენ შენ სულში, ხო? მე მესმის, მე ტკივა მათი, აი ეს ტკივილი ბავშვებს როცა ხედავ, ხო? ეხა ერთი ვიღაცა ბავშვი სავარაუდოდ სადღაც აქ ამეზოდან, ხო? ყოველდღე რეგისტრირდება ნიკი, გემატყუ არა, ეგეთი ნიკი და მე ყოველდღე კიდე დავრეგისტრირდები, გაუგზავნი YouTube წერილს და დააგბლო კონტაქტი. ამ ხედავ ადამიანს, რამდენი ტკენა აქვს, ხო? სულში, რამდენი გულში და თან გეცოდება, თან ფიქრობ რომ მერთო შვილოს აიდან რატომ? და არ ვიცი. მე ვხედავ ძალიან ბევრ ადამიანურ ტკივილს, მე ვხედავ ძალიან ბევრ ადამიანურ მხარდაჭერას და გაგებას, აი კნუტს რო ვეძებდი და რო გამოვიყვანე, რამდენი კომენტარია, რამდენი ლაიქი და ხედავ, რომ ადამიანებმა ის ნამდვილი ჩემი, რაც იყო ემოციები, ცოტას დაინახეს, წაიკითხეს და გაბედნიერებს, რომ დაინახეს და წაიკითხეს და რომ ჩემები ხართ, უზომოდ მიყვარხართ, მიყვარხართ ჩემი ცხოვრება, ვეღარ წარმომიდგენია. მე ვარ ადამიანი, თქვენს გარშემო მე ვარ ადამიანი, რომელსაც ცხვენია, შეიძლება ბევრს გონია რა ცხვენი. მე მცხვენია, რომ კამერით მივიდივარ ქუჩაში და ასე მიყვარენ. მე მცხვენია, როცა მაღაზიაში ვიდეოს ვიღებ, იმიტომ რომ ვიდეო კონსულტანტი მოვა და მეტყვის, რომ ჩვენთან არ შეიძლება გადაღება და მე მცხვენია, მაგრამ მე მინდა ჩემი თვალი თქვენ დაინახოთ. მე მინდა, რომ მე მასაც გაცვლა თქვენც იქ იყოთ. აი ამის გარშემო ვერ წარმომიდგენია, ანუ
გიზია ჩემს როგორც შინაგანს რა ხდება, ასევე გარეგანს რა ხდება, ხო? და ეს ჩემთვის, რა ვიცი, ჩემი ოჯახის, მერე, ან ჩემი შვილების, ჩემი საყვარელი ადამიანების, ვინც მიყვარს ყველანი, ხო? აი ამის მერე, აი ეს ჩემთვის, ხო? ყველაფერი. ჩემი ნაწილი. ანუ ეს ის საქმე კი არ არის, რომელსაც მე იძულებით ვაკეთებ. ან ფულის, აი სასაცილო ფულია საქართველოში YouTube-დან. რა თქმა უნდა, მაგას აქვს მნიშვნელობა. რა თქმა უნდა, ფული мотиваცია არის ყოველთვის, ეგ არავინ არ თქვას, რომ უი არა, მაგრამ მე ამას ვაკეთებ თქვენთვის და ჩემთვის. აი ამ თქვენი უკუკავშირი ჩემთვის იმხელა და ისეთი ძვირფასი, რომ ვხედავ, რომ იწერთ არხს, რომ ვხედავ, რომ ალაიქებთ, რომ ვხედავ ახალი ადამიანების კომენტარებს, რომლებიც მოდიან, მიყურებენ. ანუ ეს შეუფასებელია. და მე ვისწავლე, რომ წეღან დავიწყე, აღარ დავამთავრე, რომ ადამიანები, რომლებიც ძალიან ბევრ სიბინძურეს მანთხვენ სულში, მე მათ დამი ვიყო შემწყნარებელი, იმიტომ რომ მე გავაცნობიერე თურად სულად არიან ისინი სულში. და რომ მე არ მომწონს ჩემი თავი შურის მაძიებელი. მე ეგეთი არ ვარ. თუ ძალიან არ გამომწარეს და თუ ძალიან გამომწარეს მტრისას, მე თვითონ მეშინია ისეთი ვარ. მართლა, ანუ რო არ ვიყო, არ ვიტყოდი. ძალიან კარგ ადამიანებს შეუძლიათ, რომ ძალიან სასტიკები იყვნენ. ანუ როცა ძლიერი ხარ, ძალიან შეგიძლია იყო ყველაფერი. უბრალოდ გაცნობიერებულად იღებ არს, ანუ წვეტავ გაცნობიერებულად მიდიხარ, აი მე სინათლისკენ ვარ. ალბათ იმიტომ, რომ დაბადებიდან ჩემ სულში ყოველთვის სინათელი იყო. ანუ მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად იმისა, რომ უმძიმესი პერიოდი იყო საქართველოში, მიუხედავად იმისა, რომ უმძიმესი პირობები იყო ბავშვი სამ წლამდე, ვითარდება საოცრად. და მე სამ წლამდე ასაში დამიკვდებოდა და ამას ვუყურებდი. აა, მე მამაც დავკარგე. ყველაფერი დავკარგე. არაფერი არ მქონდა საერთოდ. იყვნენ ადამიანები მე, როცა რაღაცა გქონდა, რომ იმ რაღაცის წაგლეჯვა უნდათ, შურდათ. სიკვდილს უსურვებდნენ თეიდა ჩემს ქალს, რომელიც ბავშვს და 45-ს არჩენდა. იმიტომ რომ გამოსდიოდა თავის საქმე. და მე ამას უყურებდი, მე არ გავბოროტდი, ანუ იმიტომ რომ ჩემში ეს არ იყო, იმიტომ რომ ყოველთვის მჯეროდა ღმერთის სამყაროს სული, სიკეთის სიყვარულს ყოველთვის მჯეროდა. ჩვენ ადამიანები მეტი ვართ ვიდრე აი ეს ყველაფერიც აქ ხდება. ძალიან მიყვარხართ, ძალიან მიხარიხართ, ძალიან დიდი მადლობა და მაქვს ერთი კითხვა. ვინც აქამდე უყურეთ, კომენტარებში დაწერეთ, როგორ აღნიშნოთ მე და თქვენ ამ პაწაწინა არხის, რომელიც აღარ არის პაწაწინა, პირველი დიდი ციფრი, ანუ პირველი უმნიშვნელოვანესი ციფრი იყო 1000, როცა მე ვთქვი, რომ თუ რამდენიმე დღეში ჩვენ 1000 მოგროვდებით, მე ვლოგებს გავაგრძელებ, იმიტომ რომ თქვენ ძალიან გინდოთ და იმიტომ რომ მე ძალიან მაკლდა და რამდენიმე დღეში 1000 კაცი მოგროვდა და მე ჭკუაზე არ ვიყავი, მე სახლში დავდი და ყველას ვაჩვენებდი ტელეფონზე, ნახეთ, თითო ადამიანი რომ ატელეფონზე ნახეთ პროსტა. ანუ ადამიანებს უნდათ, რომ მე ვლოგები გავაგრძელო ჩემს ადამიანებს. და ეხლაც ესეთი ბედნიერ რამდენი ხანია 4000 რო გახდა იმის მერე 4001-დან უბრალოდ უყურებ, რომ დისვიქნებით 5000 და გუშინ საღამოს რომ ნახე ჩემი კივილი ალბათ 900-ად უწდებოდა და უწრიცაკვა ბავშვით, რომელიც აღარ არის ძალიან მსუბუქი და რომელიც მალე 15-ში ხდება ერთი წლის შობიერობის ისტორიაც უნდა მოგიყვეთ, იმიტომ რომ ერთი წელი გავიდა უკვე რაც ვაპირებ და ვერ დავადგენ საშველი, ხო? და აი ასე ჩემოსაყვარლებო, ჩემო ძვირფასებო, მითხარით, რა შეიძლება გავაკეთოთ? რითი აღნიშნოთ 5000? აი შეიძლება იყოს წასვლა სადმე, კარგი ლამაზი ადგილი. აი შეიძლება იყოს გაკეთება რამის
ხაც შეიძლება პიკნიკზე წასვლა იყოს სადმე ლამაზ ადგილას, შეიძლება რაიმე ისეთ თემაზე საუბარი იყოს, რაც უმეტესობას უნდა, შეიძლება მწვადის შეწვა იყოს ბუნებაში, შეიძლება ტორტის გაკეთება იყოს ერთად, დღეს ბავშვები მოდიან. ან შეიძლება რაიმე ისეთი, რასაც მე ხა ვერ ფიქრობ და თქვენ მომაწვდით იდეას, რითი აღნიშნოთ ჩვენი პირველი დიდი ციფრი, 5 და მეორეა 10. აუ, რა ბედნიერი ვარ და რა ბედნიერი იქნება სა წარმოიდგენთ. ხო და დამიწერეთ კომენტარებში, როგორ აღნიშნოთ. მიყვარ ხარ ძალიან. ასეთია ჩემი განწყობა დღეს. თან ბავშვებს ველოდები და შეიძლება ამიტომ მინდოდა ლამაზი ყოფილიყავი, იმიტომ რომ ძალიან მომენატრნე და ჩემ თავსაც არ ვუტყდებოდი, სანამ აი მოსვლის დღე არ დადგა და ახლა მე ძალიან ემოციური ადამიანი ვარ, ბევრს ეშინია, ბევრი მომიწოდებდა რომ ჩამეხშო, ბევრს უწესობა და ეშინია, მაგრამ მე ამის გარეშე ერთი დღე ვერ წარმომიდგენია ცხოვრება. აი მაგალითად დედაჩემს მსგავსია, თუ ძალიან ემოციური ვიქნები, მალე მოვკვდები, მაგრამ მე ვიცი რომ თუ ძალიან ემოციური არ ვიქნები, ანუ ყველა ვარენტში ვიქნები, თუ არ გამოვავლენ, აი მაშინ მოვკვდები მალე. მე ეს ვარ, მე ასეთი ვარ. ვისაც გიყვარვართ, მიყვარხართ, როგორც გიყვარვართ ისე. ჩემიანები ხართ ყველა. თუ მიყურებ, კაი ხანია და გამოწერი არ ყავარ. გამომიწერე, იმიტომ რომ ჩემთვის ეს აი სხვასავით мотиваცია, ენერგია, აი წარმოიდგინე აზვირთებული ზღვა რომ მოდის და შემოდის შენში, ოღონდ ენერგიის ამლეკავი კი არა. ასეთი სიცოცხლესავით. თუ მოგწონს ვიდეოები ჩემი, დამილაიკე, ეს თუ მოგეწონა, დამილაიკე, თუ მილაც ამ 5000-ს დამილაიკე. ყველას დიდი მადლობა, ვინც უკვე დამიწერა კომენტარში ნინი გილოცა 5K-ს. და მოკლედ კომენტარებში ვიღებ მილოცებს, ვიღებ იდეებს, როგორ აღნიშნოთ ეს დიდი ციფრი და ტრაფიკ კემშტოვები. მიყვარხართ. და მაგ ერთი ბომბი იდეა კიდე, რომელსაც გითხრათ, რა მომათმენებს, გადავწყვიტე, რომ განსაკუთრებულ ადამიანებთან, რომელიც ცხოვრობენ და რომელიც თავის თავი არიან და რომელსაც მე ვიცნობ და თვითონ მომაქ ინტერვიუები ჩავწერო თქვენთვის. ხო, კაი აზრია. ეს ჩემი საჩუქარია ერთგვარი, თქვენთან, თქვენთვის და ჩემი თავისთვისაც, იმიტომ რომ ძალიან ძვირფასი გამოცდილება ადამიანთან ურთიერთობა, რომლებიც თავისთავად არიან და რომლებიც თავის ცხოვრებას ცხოვრობენ. მიუხედავად იმ სიმსნელებისა თუ რა შეხვდა ცხოვრებაში. მოკლედ, მიყვარხართ, კოცნით, გეხვევით და კიდევ ერთხელ გემშვიდობებით და ახლა უნდა გამოვხსნა კამერა, თორე ვერ მორჩები დღეს. ფაკა.